ორიონი ადრეული ინტერვენციის სახელმწიფო პროგრამაში ერთვება. შემცირდა თუ არა აზიური ფარუსანას პოპულაცია ინტენსიური შეწამვლითი ღონისძიებების შედეგად, საინფორმაციო შეხვედრა ქუთაისში. Ბავშვთა ადრეული განვითარებისა და მათგან რისკის ჯგუფის მქონე მოზარდთა ადრეულ ასაკში გამოვლენის მნიშვნელობაზე ისაუბრეს ბავშვთა ინტერვენციის კოალიციისა და შეშემო პირებთან მომუშავე ზესტაფონელი სპეციალისტების შეხვედრაზე, რომელსაც მათთან კოორდინაციაში მყოფი მშობლები და სხვა დაინტერესებული პირებიც ესწრებოდნენ. აღინიშნა, რომ საკითხი მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარეც, რომ რისკის ჯგუფის მქონე მოზარდის ადრეული გამოვლენა გამოჯანმრთელების მეტ პოტენციალს აჩენს. კვლევას დაექვემდებარებიან 0-დან 7 წლამდე ბავშვები, რომლებთან სექტემბრის ბოლოდან ზესტაფონში სპეციალურად მოწვეული კვალიფიციური ექიმები იმუშავებენ და დაახლოებით 50 მოზარდის განვითარების სქემას დადებენ. ჩამოვლიან 8 სპეციალისტი, რომელიც შეაფასებს 0-დან 7 წლამდე 50 ბავშვს და აი ამ ბავშვების განვითარების სქემა დაიდება, განვითარების მიეცება მშობელს, როგორი მუშაოს მშობელმა, როდესაც ბავშვს აქვს გარკვეული შეფერხება, და მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაზე საუკეთესო, რაც ზესტაფონისათვის იქნება და განსაკუთრებით კი მშობლებისათვის, ვისი ბავშვებიც 0-დან 7 წლამდე მათ აქვს გარკვეული შეფერხება, სულ მალე ზესტაფონში ჩვენი ორიონის ორგანიზაცია ჩაერთვება ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამაში. ეს არის ადრეული განვითარება და ზესტაფონს უკვე ეყოლება სპეციალისტები, რომლებიც მოემსახურებიან უსასყიდლო და არ დაჭირდებათ უკვე თბილისში, ქუთაისში მშობლებს იარული, რომ ჩვენ დავეხმარებით. ამის რესურსი გაქვთ ხო? ამის რესურსი ჩვენ გვაქვს. ეხლა ამჟამად 5 სპეციალისტი არის წარგზავნილი თბილისში, რომელიც გადიან სპეციალურ ტრენინგებს, რათა აიღონ სპეციალური სერტიფიკატი, რომელიც მოგცემს უკვე ჩვენ უკვე შემდგომში საშუალებას, რომ მოვახდინოთ ამ პროექტში ჩართვა. და რაც შეეხება ასევე შიდა რესურსი, ეს რაც არის ოთახები, თერაპიები, ეს ყველა მიცეს, რომ ჩვენ გვაქვს და ამის საშუალება ნამდვილად საუკეთესო პირებები არსებობს. როგორც საქართველოში ბავშვთა ადრეული ინტერვენციის კოალიციის ხელმძღვანელი ამბობს, ზესტაფონში აღნიშნული პროექტის განხორციელება ადგილზე ორიონისა და მისი ბაზის ფუნქციონირებამ განაპირობა. ამ პროექტის ფარგლებში მოხდება განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვების გამოვლენა, ადრეული გამოვლენა და ასევე ამხრივ რისკის ჯგუფში მყოფი ბავშვების გამოვლენა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან თუ კი ადრეულ ასაკში მოხდება, რაც უფრო ადრე ხდება ბავშვის საჭიროების გამოვლენა, მით უფრო ეფექტური არის შემდგომ ჩარევა, თერაპიული მუშაობა და შესაძლებელი ხდება ან თავიდან ავირიდოთ შეზღუდული შესაძლებლობის დადგომა, ან მაქსიმალურად მივცეთ საშუალება ბავშვს და ოჯახს, რომ განავითაროს თავისი რესურსი და პოტენციალი. ადრეული ინტერვენცია თერაპიული და საგანმანათლებლო პროგრამაა. ის განკუთვნილია 0-დან 7 წლამდე ასაკის განვითარების პრობლემების ან ამხრივ რისკის მქონე ბავშვებისა და მათი ოჯახებისთვის. აღნიშნული სერვისი აძლიერებს ოჯახებს ბავშვების განვითარების ხელშეწყობაში, ზრდის ბავშვების დამოუკიდებლობის ხარისხს, ხელს უწყობს მათ ინტეგრაციას საზოგადოებასთან. ბავშვთან მუშაობა მიმდინარეობს ინდივიდუალური გეგმის შესაბამისად, რომელშიც ასევე მონაწილეობენ მშობლები და ოჯახის სხვა წევრები. ინტენსიური შეწამვლითი ღონისძიებების შედეგად მავნებლის პოპულაცია შემცირებულია. ამის შესახებ ქუთაისში აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ჩატარებულ და დაგეგმილ ღონისძიებებზე საინფორმაციო შეხვედრისას ისაუბრეს. შეხვედრას სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსი ზურაბ ჩეკურაშვილი, აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის შტაბის ხელმძღვანელი ლაშა შალამბერიძე, იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილე იოსებ ხახალეიშვილი და ადგილობრივი მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები ესწრებოდნენ.
ჩვენი მიზანია მაქსიმალურად შევამციროთ სასოფლო სამეურნეო კულტურების დაზიანება და ზარალი. ამ პროცესში მნიშვნელოვანია მოსახლეობის ჩართულობა, განაცხადა ზურაბ ჩეკურაშვილმა. სურსათის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, რომ აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებები აქტიურად გრძელდება სამეგრელოში, გურიაში, იმერეთსა და აჭარაში. თერმული ნისლის ტექნოლოგიით უკვე დამუშავებულია 309,000 ჰექტარი, სატრაქტორი აგრეგატით 10,000 ჰექტარი საყანე ფართობი, მოიზიდე და გაანადგურე სადგურების გამოყენებით 18,000-ზე მეტი ჰექტარი. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, მავნებლის საწინააღმდეგო ღონისძიებები სახელმწიფოს მიერ შემუშავებული სტრატეგიის შესაბამისად ოქტომბრის ბოლომდე გაგრძელდება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის წარმომადგენლებთან კოორდინაციით გატარებული ოპერატიულ-სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად საქართველოს საბაჟო საზღვარზე საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევის 4 ფაქტი გამოავლინეს. გამოძიებით დადგინდა, რომ დანაშაულში მხილებული პირების საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით საქართველოს საბაჟო საზღვარზე საბაჟო კონტროლის განმავლობაში არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობების შემოტანა ცდილობდნენ. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია ჯამში 11 კილოგრამი ოქროს ნაკეთობები, რომლის საერთო საბაჟო ღირებულება 670,000 ლარს აღემატება. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის წარმომადგენლებთან კოორდინაციით გატარებული ოპერატიულ-სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად საქართველოს საბაჟო საზღვარზე საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევის 4 ფაქტი გამოავლინეს. გამოძიებით დადგინდა, რომ სამ შემთხვევაში დანაშაულში მხილებული პირები საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით საქართველოს საბაჟო საზღვარზე საბაჟო კონტროლისაგან მალულად არადეკლარირებული ოქროს ნაკეთობების შემოტანას ცდილობდნენ, ხოლო ერთ შემთხვევაში ბრალდებული საბაჟო გამშვები პუნქტი ვალეს გავლით მისი მართვის ქვეშ არსებულ ავტომანქანაში მოწყობილი სპეციალური სამალავის საშუალებით განსაკუთრებით დიდი ოდენობით ოქროს ნაკეთობების შემოტანას ცდილობდა. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია საერთო ჯამში 11 კილოგრამი და 200 გრამი ოქროს ნაკეთობები, რომლის საერთო საბაჟო ღირებულება 670,000 ლარს აღემატება. საქმეზე გრძელდება გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 214 მუხლის პირველი და მეორე ნაწილებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 5-დან 7 წლამდე ვადით.